მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს გვექნება ტრადიციული კვირის პროგნოზი 12 იანვრიდან 18 იანვრის ჩათვლით დროის ინტერვალში რა ენერგიები შემოვა თქვენს ცხოვრებაში, როგორ წარიმართება თქვენი ერთი კვირა და რას უნდა ელოდეთ ზოგადად მომდევნო დღიდან უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში. გვექნება სამი ვარიანტი, პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. ინტუიციურად აირჩიეთ თქვენი ვარიანტი და მოისმინეთ დღევანდელი ტაროს პროგნოზი მომდევნო ერთი კვირის ენერგიებთან დაკავშირებით. 12 იანვრიდან 2026 წლის 12 იანვრიდან 18 იანვრის ჩათვლით დროის ინტერვალში. აქვე სანამ უშუალოდ გადავიდოდე ვარიანტების გაშლაზე, აუცილებლად უახლოეს დღეებში დაიდება ყველა ის დაპირებული თემებზე საჯაროო ტაროს გაშლები, რომლებიც დაანონსდა ამ დღეებში, დაანონსდა ასევე ახალ წლამდე დროის პერიოდში, ყველა, ასე ვთქვათ, ეს თემა, რაზეც დავდე ანონსები, რილსები, ყველაზე აბსოლუტურად დაიდება ეს საჯარო გაშლები, იქნება ეს 2026 წლის პირადი ურთიერთობები, 2026 წლის ფინანსები, ზოგადი ანალიზი, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, ასევე სხვა თემებიც. მთლიანად 2026 წელზე ასევე დაიდება ზოგადი ანალიზი, ზოგადი ენერგიები, თუ რას უნდა ელოდეთ 2026 წელს, ზოგადად და არა რომელიმე კონკრეტულ ცხოვრებისეულ სცენარში თუ სფეროში. და რა თქმა უნდა, ასევე სხვა სახის, სხვა თემებზეც პერიოდულად დაიდება ხოლმე განახლებები საჯარო ტაროს სეანსების სახით. შეგიძლიათ თქვენც მომაწოდოთ თქვენი ხედვები, თქვენი იდეები, რა თემაზე გსურთ გაშლა და თუ ეს იქნება საინტერესო შემოთავაზება, მე მას აუცილებლად გავითვალისწინებ. რაც შეეხება პირად სეანსებთან და ენერგეტიკულ რიტუალურ მხარდაჭერასთან დაკავშირებით, ვისაც სურვილი გაქვთ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მომწეროთ პირადში, Facebook-ის მესენჯერში ან Instagram-ის მესენჯერში. შესაბამისად, სეანსებიც ტარდება მესენჯერში აუდიო კოლით, მე ტელეფონზე არ ვრეკავ, ჩემი სამუშაო, ასე ვთქვათ, სივრცე არის Facebook-ის ან Instagram-ის მესენჯერი, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ დამიკავშირდეთ მესენჯერში. და მოდით ვნახოთ 2026 წლის 12 იანვრიდან 18 იანვრის ჩათვლით დროის ინტერვალში რა ენერგიები შემოვა თქვენს ცხოვრებაში. სამ ვარიანტად. პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, კვირის ენერგია, მეორე ვარიანტი, კვირის ენერგია და მესამე ვარიანტი, კვირის ენერგიები, სიახლეები. იმედია კარგად ჩანს სამივე ვარიანტი და მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტი. პირველივე ვარიანტში ჩვენ ძალიან ისეთი პოზიტიური ენერგიები ამოდის ჩვენთან პირველ ვარიანტში. უпростоრედ თქვენთან, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, ეს არის კვერთხების 6-იანი, ასტროლოგიურად შესაბამისობა ამ არკანის არის იუპიტერი ლომში და ამ არკანის ერთი სიტყვით, ასე ვთქვათ, სახელწოდება ამ კონკრეტულ დასტაში არის victory, ანუ ეს არის გამარჯვება. შესაბამისად, ამ კვირას, არ ვიცი ახლა იმედია კადრში ჩანს, ამ კვირას შეიძლება ვეწოდოთ თქვენთვის, მათთვის, ვინც აირჩიეთ პირველი ვარიანტი, ნამდვილად ლაიტმოტივი მთელი კვირისა და ზოგადი დახასიათება ერთი სიტყვით, ეს არის გამარჯვება. თქვენ იქნებით გამარჯვებული აი ამ ერთი კვირის განმავლობაში. ნებისმიერი სახის წამოწყება, რაც არ უნდა გქონდეთ დაგეგმილი, რა გეგმებიც არ უნდა გქონდეთ ამ ერთ კვირაზე, რა მიზნებიც არ უნდა გქონდეთ, ეს ყველაფერი დიდწილად პოზიტიურად წარიმართება და ამ ყველაფერში მთავარ როლს, აი ამ მთელ სიტუაციებში მთავარ როლს შეასრულებთ თავად თქვენ იქნებით
სცენაზე. ანუ ეს ასე მეტაფორულად რო ვთქვათ, გადატანითი მნიშვნელობით სცენაზე ყოფნა რას ნიშნავს? ხო, ну ვიღაცები შეიძლება მართლაც აღმოჩნდეთ უბრალოდ სცენაზე, თუ კი თქვენი საქმიანობა დაკავშირებულია სასცენო მოღვაწეობასთან, მაგრამ ზოგადად ყველასთვის დამახასიათებელი კვირის ენერგია იქნება ყურადღების ცენტრში მოხვედრა სცენის, ანუ სიტუაციის, სამეგობრო წრის, ან ოჯახის, ან რაღაცა კონკრეტული სოციუმის ყურადღების ცენტრში მოხვედრა, თქვენ იქნებით მთავარი თემა, თქვენი პიროვნების განხილვა, თქვენი კონკრეტული საქმიანობის განხილვა, თქვენი პიროვნება მოკლედ. ცენტრი, ღერძი, როგორც ასეთი სიტუაციებისა იქნებით თავად თქვენ. და თუ რაიმეში ასე ვთქვათ, ისე აღმოჩნდით ისეთ სიტუაციებში, სადაც მოიპოვებთ გამარჯვებას, წარმატებას, წინსვლას და სადაც გაჟღერდება თქვენი სახელი, შემიძლია ესეთი რამ თქვა, რომ თქვენ იქნებით თქვენი წვლილი, აი ამ ყველაფერში იქნება ლომის წვლილი, ანუ მთავარი მოქმედი გმირი, მთავარი როლის შემსრულებელი, მთავარი აღმსრულებელიც ამ ყველაფრისა იქნებით თავად თქვენ და შესაძლებელია რაღაცა კონკრეტული მიმართულებით პოპულარობაც კი მოიპოვოთ, იმდენად გაჟღერდეს თქვენი წარმატება რაღაცა კონკრეტული მიმართულებით. რაც მთავარია, აქ ჩანს ისიც, რომ რასაც არ უნდა აკეთებდეთ, რა საქმეშიც არ უნდა იყოთ, შეიძლება ეს ვიღაცისთვის იყოს პირადი სფერო, ვიღაცისთვის კარიერა სამსახური, ვიღაცისთვის საერთოდ სხვა თემები. აქ მთავარი არის ის, რომ თქვენ თქვენს საქმეს აკეთებთ შემოქმედებითად, დებთ მთელს თქვენს გულსა და სულს და აკეთებთ სიყვარულით. იმიტომ რომ ლომი ეს სიყვარულია, ხომ? და ამ არკანის მთავარი ასტროლოგიური შესაბამისობა, როგორც თავიდანვე აღვნიშნე, არის იუპიტერი ლომში. ანუ ეს არის გაფართოება, ზრდა, განვითარება, იღბალი, წარმატება, სიუხვე ისეთ სფეროებში, რომელსაც მართავს ლომის ზოდიაქა, ხომ? ეს ლომი უპირველეს ყოვლისა ეს არის ჩვენი შინაგანი ღერძი, ჩვენი შინაგანი მზე, ჩვენი აღქმა სიყვარულის შინაგანი საყრდენი, შინაგანი ბავშვი, შემოქმედებითობა, ნებისმიერი საქმე, რა სფეროშიც არ უნდა ტრიალებდეთ, ამ კვირის მთავარი, ასე ვთქვათ, სიტყვა იქნება წარმატება, გაფართოება, გამარჯვება, პოპულარობა, თქვენი სახელის გაჟღერება უფრო ფართო მასშტაბებზე, ვიდრე იყო აქამდე. მოკლედ, ყველა მხრივ ნამდვილად პოზიტიური ცეცხლოვანი ენერგიული კვირა გელოდებათ, ასე რომ მთავარია მოიწადინოთ, მთავარია თქვენც მოინდომოთ, აანთოთ თქვენი შინაგანი ცეცხლი და ჩადოთ თქვენი ენერგეტიკა იმ კონკრეტულ საქმეში, იმ კონკრეტულ მიზნებში, რაც გქონდათ დაგეგმილი და მაქსიმალურად გამოავლინოთ თქვენი შინაგანი შემოქმედებითობა, თქვენი შინაგანი ცეცხლი და ის უნარი, რომ ნებისმიერ რამეს, რასაც არ უნდა აკეთებდეთ და რითიც არ უნდა იყოთ დაკავებული, ყოველთვის აკეთებთ სიყვარულით. ასეთი იყო პირველი ვარიანტი, ჩემო მეგობრებო, და მოდით ნახოთ მეორე ვარიანტი, რას გვეუბნება. მეორე ვარიანტი გვიჩვენებს, ესე იგი, ენერგიებს, ასევე ძალიან სასიამოვნო და პოზიტიურ ენერგიებს, ეს არის უფრო წყლის სტიქია, ეს არის უფრო თქვენი უბრალოდ მეორე ვარიანტი, ვინც არჩიეთ, თქვენი ემოციური ფონი, თქვენი მოგონებები, სასიამოვნო მოგონებები, თქვენი რაღაცა ნოსტალგიური განწყობები, მაგრამ ნოსტალგიური განწყობები ეს არამც და არამც ნეგატიურ კონტექსტში, ეს არის პოზიტიურ კონტექსტში, როდესაც ადამიანი შესაძლებელია შეხვდეს ძველ ნაცნობს, კარგ ადამიანს, ვისთანაც დადებითი შთაბეჭდილებები აკავშირებს, ან ეს შესაძლებელია იყოს დაკავშირებული სტუმრობა ძველ სახლთან, ვთქვათ, მშობლების სახლთან, მშობლიურ სახლში სტუმრობა, ან ნათესავთან სტუმრობა, სადაც თქვენი ცხოვრების რაღაცა მნიშვნელოვანი და საინტერესო წლები გაქვთ გატარებული, ან დაბრუნება რაღაცა იმ კონკრეტულ თემებში, რომლებიც დაკავშირებულია თქვენს წარსულთან, თქვენს სასიამოვნო მოგონებებთან, თქვენს შთაბეჭდილებებთან და
ამ ყველაფრის ძალიან პოზიტიურად აღქმა და გაანალიზება აი ამ ერთი კვირის განმავლობაში. ასევე რიგი ადამიანებისთვის ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს სასიამოვნო ურთიერთობასთან, განსაკუთრებით ოჯახის წევრებთან და განსაკუთრებით უფრო ბავშვებთან, შვილებთან შეიძლება ეს კვირა ძალიან სასიამოვნოდ ლაღად და ისე გემრიელად გაატაროთ თქვენს ოჯახში, თქვენს კომფორტის ზონაში, თქვენს უახლოეს ადამიანებში და ამავდროულად ეს ყველაფერი დაკავშირებული იყოს ბავშვებთან. ან როგორც აღნიშნე ბავშვების მოგონებებთან ეს შეიძლება იყოს შეხვედრა ნაცნობთან, ძველ ნაცნობთან, ძველ მეგობართან, შესაძლებელია ძველ სიყვარულთანაც, ან როგორც აღნიშნე მშობლების სახლში სტუმრობა, ან ძველ სახლში სტუმრობა, ვთქვათ, სოფელში ჩასვლა და იმ ძველი ძალიან სასიამოვნო ნოსტალგიური მოგონებების გაცოცხლება, რომლებიც დაკავშირებულია თქვენს ადრეულ წლებთან, თქვენს წარსულთან, თქვენს ბავშვობასთან. ან პირდაპირ მნიშვნელობით რიგი ადამიანებისთვის ეს კვირა 12-18 იანვრის კვირა დაკავშირებული შესაძლებელია იყოს შვილებთან სასიამოვნო დროის გატარებასთან ან ოჯახის წევრებთან თქვენს კომფორტის ზონაში. მაქსიმალურად მყუდროთ, დაცულად და ბედნიერად. მოკლედ, ყველაფერი კარგად მიდის ჯერჯერობით ჩვენს დღევანდელ ტარო პროგნოზებში და მოდით ნახოთ მესამე ვარიანტი რას გვეუბნება. მესამე ვარიანტში ჩანს უფრო შედარებით უფრო ხისტი ენერგიები, ვიდრე პირველ ორში. აქ უფრო ძალაუფლების თამაშებია. ამ არკანის საკვანძო სიტყვა სახელწოდება ეს არის ძალა, ძალაუფლება, power, ხო ინგლისურად აწერია. ეს არის უფრო სტრუქტურის თემატიკა, შესაძლებელია ამ კვირის განმავლობაში მესამე ვარიანტისთვის, ვინც აერჩიეთ მესამე ვარიანტი, უფრო აქტიური გახდეს და უფრო წინ წამოიძიოს ისეთმა თემებმა, როგორიც არის გარკვეული საკითხების ჩარჩოში ჩასმა, გარკვეული საკითხების დოკუმენტურად გაფორმება, რაღაცა ფორმის მიცემა, სტრუქტურის მიცემა, სისტემური მოწესრიგება რაღაცა კონკრეტული საკითხებისა, რომლებიც ან გაწუხებთ, ან რომლებზეც გეფიქრებათ, ან რომლებითაც დაინტერესებული ხართ აი ამ უახლოეს პერიოდში, რომ მოაგვაროთ მაქსიმალურად სწორად და ისე უშეცდომოდ. შესაბამისად ეს კვირა უფრო დაკავშირებული იქნება აი ამ ყველაფრის მოწესრიგებასთან, სტრუქტურაში მოქცევასთან, ამავდროულად თქვენი შინაგანი განწყობები მიმართული იქნება უფრო იმისკენ, არა გაფართოებისკენ და გაზრდისკენ, არამედ პირიქით იმის შენარჩუნებისკენ, რაც უკვე გაქვთ მოპოვებული, რაც თქვენად მიგაჩნიათ. შესაბამისად ამ ყველაფერს უფრო მეტად მოეჭიდებით, უფრო მეტად გაუფრთხილდებით და ეცდებით, რომ ამ ყველაფერს უფრო მეტი ოფიციალური ფორმა მისცეთ. გარდა ამისა, აქ შესაძლებელია ძალაუფლების საკითხებიც დადგეს, ანუ რაღაცა ტერიტორიის მონიშნა, საზღვრების მონიშნა, რომ აი ეს ჩემია, ჩემი სივრცეა, შესაბამისად აქ ჩემი ძალაუფლება ვრცელდება, აქ მე ვარ სტატუსოვანი, ეს ჩემია, ჩემი საზღვრებია და შესაბამისად აი ეს საზღვარი ძალიან მკაცრად გაავლოთ სხვა ადამიანებთან მიმართებაში. ესეც შესაძლებელია დადგეს. ასევე რიგი ადამიანებისთვის შესაძლებელია ფინანსურმა საკითხებმა წამოიძიოს წინა პლანზე და უფრო მეტად დადგეს საჭიროება იმისა, რომ რაღაცნაირად ხარჯები გადააკონტროლოთ, შეამოწმოთ, რამდენად შეესაბამება თქვენი გასავლების შემოსავლებს და ხომ არ სჯობია უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ჟარგონულად ვიტყვი, მოუჭიროთ ჯიბეს, ხო? ანუ ნაკლები გახარჯოთ, იმიტომ რომ დაგაფიქროთ თქვენმა შემოსავლებმა და რაღაცა უფრო მეტად ეკონომიურობისკენ გიბიძგონ. ანუ დაფიქრდეთ ხომ არ ხარჯავთ იმაზე მეტს, ვიდრე გამოიმუშავებთ. აი ეს საკითხები შეიძლება დადგეს დღის წესრიგში, მათთვის, ვინც აირჩიეთ მესამე ვარიანტი. კვირის განმავლობაში უფრო მეტად მიმართული იქნებით შენარჩუნებისკენ, რაღაც იმ ყველაფრისა, რაც უკვე შექმნილი გაქვთ, ხომ არ აქვს მნიშვნელობა ეს ნებისმიერ სფეროში შეიძლება შეეხოს ცხოვრებისა, იმის სტრუქტურაში მოქცევისკენ, ჩარჩოში ჩასმისკენ, უფრო სისტემური სახის მიცემისკენ, ვიდრე ვთქვათ, გაფართოებისკენ, ზრდისკენ, რისკისკენ, სიახლეების მოსინჯვისკენ და რაღაცა ისეთის ცდისკენ, მცდელობებისკენ, რაც ჯერ აქამდე არ გაგიკეთებიათ. აქ უფრო აი ესეთი ენერგიები ამოდის, ჩემო მეგობრებო, მით უმეტეს ამ არკანს მართავს ისეთი
სერიოზული ნიშანი თხის რქა, მზე თხის რქაში ასეთი ასტროლოგიური შესაბამისობა გვაქვს ამ არკანთან, შესაბამისად რა არის თხის რქა? ხო, თხის რქა ეს არის სტრუქტურა, ეს არის დისციპლინა, ეს არის შრომის მოყვარეობა, ეს არის ცივი ლოგიკური ანალიზი. გარკვეულწილად ანგარიშიანობა, რა თქმა უნდა, მატერიალიზმი და ესეთი ძალიან სტრუქტურული ნიშანია, ხომ? აქ ემოციები არ არის, აქ უფრო მეტად არის სისტემა, სტრუქტურა, დისციპლინა, რაღაცეების ჩარჩოში მოქცევა, რაღაცის ფორმისკენ, რაღაცისთვის ფორმის მიცემა, ну, გააჩნია ვისთვის როგორ, ხო? რა თქმა უნდა, შაბლონები ცხოვრებისეული ყველასთვის იქნება ინდივიდუალური. თხის რქას მართავს პლანეტა სატურნი, შესაბამისად სატურნი ძალიან მკაცრი მასწავლებელია, ის ბევრს გვაშრომებს და მისი საჩუქრები საკმაოდ ისეთია, ხო, ძვირფასი, იმიტომ რომ მოდის გამოცდილებისა და შრომის ხარჯზე, ანუ რაშიც ადამიანი შესაბამისად დიდ შრომას დებს, ის მისთვის ძალიან ძვირფასია, მაგრამ დიდად მოწყალე, ასე ვთქვათ, საჩუქრების გაღებაში სატურნი, ისევე როგორც ვთქვათ, იუპიტერი არ არის, შესაბამისად, აქ უფრო მომჭირნეობისა და დაფიქრებისკენ მოგიწოდებთ აი ეს ყველაფერი, ეს ენერგიები, სამყაროსეული ენერგიები, რაც ამოდის ამ არკანში, ასე რომ დაფიქრდით, გაანალიზეთ, მიიღეთ ეს ინფორმაცია თქვენთან, თუ კი მოვიდა ეს ყველაფერი თქვენთან, ასევე არ დაგავიწყდეთ დალაიქება, კომენტარის დაწერა თქვენი აზრების შთაბეჭდილებების გაზიარება, ჩემთვის ეს ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. აი ესეთი გახლდათ კვირის ენერგიები, ჩემო მეგობრებო. დაგემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.